მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ CS:GO skins-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს 1080 დოლარი და 0.3 ცენტრი. ეს ვიდეო ალბათ დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, წინა ვიდეოს გამარჯვებულს ახლა გამოვავლენთ, რომელმაც მოიგო 33 დოლარიან ვაუჩერი და აუცილებლად დავუკავშირდები და გადავცემ თავის კუთვნილ კოდს, რომელსაც გამოიყენებს აი აქედან. და 33 დოლარი დაუჯდება ბალანსზე. ეს ვიდეო დავალაიქოთ, არხი გამოიწერეთ, პრომო კოდი აუცილებლად უნდა გამოიყენოთ ზერონო, რომ მიიღოთ გათამაშებაში მონაწილეობა ასევე. აი აქ ორი სკინი გვაქვს დარჩენილი, 800-იანი და 400 დოლარიანი, 3 დოლარიანი მინიმუმი დეპოზიტი საჭირო, რომ მიიღოთ ამ გათამაშებაში მონაწილეობა. ცეცხლი უკიდია, ერთი 800-იანი, მეორე 400-იანი. წარმატებებს გისურვებთ სულ ყველას, ასევე პრომო კოდზე არის 10%-იანი დანამატი და 50 ცენტს ისე გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ორი სიტყვით გეტყვით ასევე პირად სვაპზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ და გადაცვალოთ სხვა სკინებში, ან გაყიდოთ და გააქეშოთ, ან უბრალოდ შეიძინოთ სკინები, სადაც ტრეიდზე არის 35%-იანი პრომოკოდი ზერონო, ასევე. კაი. ეხლა მე უკვე იმ ვიდეოს ლინკი ჩასმული მაქვს, სადაც აი ესე დავაჭერთ. Include replays, allow duplicates. არა, allow duplicates არ გვინდა. დავაი, continue. 132 კომენტარი გვაქვს, რომელიც არის 132 სუფთა მომხმარებელი, ანუ ზედმეტობით არ არის, ორი კომენტარი როგორ გაწევდა რაღაც არა. Pick winner. რავაი მომა აქვს? სოსია. ამას დავაკოპირებ და შევინახავ, მივწერ აუცილებლად. ამ ვიდეოს აი ამაზე დაურეპლაიებ და აუცილებლად ეს ყველაფერი იქნება გადაცემული. კარგი. ეხლა უკვე შეგვიძლია გავხსნათ ქეისები და რაღაცეები გავაკეთოთ. ერთი ბეთლი ხო არ მივცეთ? არა, ბეთლი მეზარება, ქეისები გავხსნათ. ბიჭო, აქ რაღაცეები შეიცვალაო და აბა ორი ცალი ეგი. არ გადახვიდე იქით, არა, ვაიმე. არა და აქ რეები იდევს, შეხედეთ ჩემი. ეს რამდენი დოლარია? საშინელება დოლარები დავაგდეთ, არ მომეწონა. კაი, ეხლა მე ჩავალ დაბლა და აქედან გავხსნი ქვემოდან მივყვები. სხვათა შორის M4-ის ქეისის გასხსნა მინდა ჯერჯერობით, რომელიც კაი ხანი არ გამიხსნია, აი ესე. 44 დოლარი, კაია. რამე ძვირიანი თუ გაუვარდა, ვაფშე კარგი იქნება. ბიჭო, ერთი ცალი ამაზე რა ღირს? 169 დოლარი და აქედან ძალიან ბევრია ისეთი, რომელიც ძალიან ძვირი ღირს. ერთ ცალი ხო არ გავუშვა? დავაი გავუშვათ ერთი ცალი ჯესტერა. ეს დავაგდეთ. კაი, 672 დოლარი დამიგდე? არა. ეს დავგიდო. მინიმალური ეფექტური რა ძვირი ღირს? კარგი. ეხლა მოდი გავხსნათ, ეცადე. აი ეს ერთი ცალი. არ გადახვიდე იქით, აქეთა ჯობდა. 94 დოლარი დავაგდეთ ამ ქეისში მხოლოდ და მხოლოდ. მოდით ჩემი ქეისიც გავხსნათ. ეს დილი რა ღირს? 38 დოლარი. Divine-ი. რაღაცა მინდა ჯესტერით გავხსნა, მაგრამ რა არ ვიცი ტო. ეს ხო, მოიცა სად არის ეს ქეისები? ეს რა ეღირება ჯესტერს? ეს რა ღირს? დავაი. ეს დამიგდე გთხოვ. ძვირი ღირს ბიჭო ესეც. ვა. ესეც ყველაზე ბანძი დაგვიგდო იმედად. ხსნი ამ ჯესტერებს, მაგრამ რეებს მიგდებს. ლუნარი ჯესტერი რა ღირს? კაი, კაი. რა ეს 365 დოლარი, მაგრამ რა დევს ეგეთი აქ რო ეს 365 დოლარი. გასაგებია. ლუნარი 2. ეს კაია. ერთი 100 დოლარი ღირს. ო. Field tested. კაი, ჰა, ჯანდაბას მივიცემ შანსს ჩემ საყვარელ кейსს. არ უნდა მიმეცა. ჩემი აზრით არ უნდა მიმეცა. რამე დაგვიგდე, არაფერს არ გვიგდებ. აი რა გავაკეთო, ჰა? ბოლო 40 დოლარი. ამანაც არაფერი არ დააღდო. მოიცა, რაღაც დავაგდე ბიჭო, მე მგონი. აა რა 10%. რა დოლარი, რა პროცენტი. კაი, მოდი აბა აქ. წავით upgrade-ში. დავაგდე ბიჭო. როგორ მოხდა რომ upgrade-ში დავაგდე რაღაცა? კარგი. აბა. ესე? მეთქი გადავიდა და გული გამისლე კიდე. ესეც დავაგდეთ. სულ რამდენი გვაქვს? 800. ეხლა რა მინდა იცით, რომ 5x-ში აი ეს დავაგდო მარჯვნივ. აა, მარჯვნივ დავაგდე, მაგრამ 5x-ში ვერა. არ გამოვიდა 5x-ში. მაგრამ მე მგონი ეხლა უნდა გამოვიდეს მარცხნივ 2000 დოლარი. ერთხელ ცხოვრებაში გაგვიმართლოს. ეგრე რა. ეგრე რა. აი ესე ხო შეიძლებოდა აქამდეც რომ გამეკეთებინა. როგორ მოხდა 2017 დოლარი 55 ცენტი რო დავაგდეთ? არ მჯერა. დავალაიქოთ ეს ვიდეო, არხი გამოვიწეროთ ხალხო. პროფიტი გვაქვს, ხალხო, პროფიტი გვაქვს, არ მჯერა. პრომოკოდი ზერონო, აი აქ, უეჭველი, უნდა გამოიყენოთ დეპოზიტის დროს 10%-ს მოგცემთ დანამატს ნებისმიერ დეპოზიტზე და 50 ცენტს ისე გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ასევე გვაქვს გათამაშება, სადაც შეგიძლიათ დეპოზიტზე მიიღოთ მინიმუმ 3 დოლარის დეპოზიტზე აი ამ ორი დანის გათამაშებაში მონაწილეობა. ვაუჩერი უკვე გავათამაშეთ, რომელსაც აუცილებლად ეხა დავუკავშირდები და გადავცემ კუთვნილ ვაუჩერს. მე დღეს დაგემშვიდობებით, ძლივს რაღაცა ვქენით, ესეც გათამაშდა, დავპროფიტდით, რაღაცა უკეთესობისკენ მიდის ყველაფერი და წავედი, აბა თქვენ იცით, პაკა.